სანამ იმაზე ვისაუბრებთ თუ რატომ მოძრაობს ფილები საერთოდ, სანამ მაგ თეორიაზე გადავალთ, მანამდე მოდი დავუკვირდეთ იმას, გამოვიკვლიოთ ამ ვიდეოში, თუ რატომ ხედავთ კონკრეტულ რაღაც მახასიათებლებს ფილების საზღვრებზე. და კონკრეტულად ამ ვიდეოში მინდა ვნახოთ ისეთი ფილების საზღვრებზე როგორი არის მახასიათებლები და რატომ არის ასეთი მახასიათებლები, რომლებიც ერთმანეთს შორდებიან. აი წინა ვიდეოშიც ატლანტის ოკეანეზე ვთქვით, ატლანტიკურს ვამბობდი, მე მგონი ატლანტის არის ქართულად, რომ შუა ოკეანური ქედი გადის მთელ ამ ოკეანის ფსკერზე, ხო? და საინტერესოა, რატომ გვაქვს ასეთი თვისებები, რაც გვხვდება, და მოდი ცოტა ახლოდან, ცოტა უფრო დეტალურად გამოვიკვლიოთ ეს. ესე იგი, ვიცით, რომ დედამიწას გააჩნია სულ გარეთა ფენა, რომელიც არის ქერქი, კინაღა მანტია, ვთქვი, მაგით იყო პაუზა. შემდეგ მოდის მანტია, და მანტიის სულ ზედა ფენა რომ ავიღოთ, ეგ არის მყარ მდგომარეობაში, ანუ არანაირად გადნობაზე ლაპარაკი არა, ძალიან ზედა ფენას თუ ავიღებთ მანტიის. რა თქმა უნდა, მანტია ორ დიდ ნაწილად იყოფა, ზედა და ქვედა, მაგრამ ზედა მანტიის სულ ზედა ფენა არის, რომელიც არის მყარი. და ამათ კომბინაციას ეწოდება ლითოსფერო. ლითოსფერო. მოდი ჩავატიოთ ესიერად. ლითოსფერო. და შემდეგ უკვე მოდის გამდნარი ნაწილი, რაც უფრო ქვემოთ მიდიოთ, მით უფრო თხევადი მაგმა არის. ესე იგი, ეს არის მაგმა. ქვედა ფენა არის უკვე ეს მანტიის. და მოდი მივაწერ კიდეც, რომ ეგ დანარჩენი გვაქვს მანტია. მანტია. ახლა, ბევრი თეორია არის და დებატები არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმოიქმნება ცხელი წერტილები, ან ცხელი ლაქები, და ზოგი თეორიის მიხედვით ეს კავშირში უნდა იყოს ეგრეთ წოდებულ მანტიის პლუმებთან, რომელიც საზღვარზე წარმოიქმნება ბირთვისა და მანტიის, ან შეიძლება იყოს კავშირში კონვექციურ დინებასთან, ან რაღაც კომბინაციასთან ამ ყველაფრის, მაგრამ ძირითადი იდეა არის ის, რომ არსებობს ალაგ-ალაგ ცხელი წერტილები ან ცხელი ლაქები, რაც გულისხმობს უბრალოდ რაღაც სივრცეს, რომელიც განსაკუთრებით ცხელია თავის გარემოსთან შედარებით. ესე იგი, ეს არის ცხელი ლაქა. ან ცხელი წერტილი. Ну, ორივეს ვიტყვი ხოლმე. ახლა, გახსოვთ ალბათ, რომ თუ ავიღეთ რაღაც ნივთიერება, ანუ ეს ცხელი ლაქა იგივე ნივთიერებისგან შედგება, რაც მის გარემოშია, მაგრამ ამ უბანზე, ასე ვთქვათ, ამ ნივთიერების ამ გარემოში, აი ამ უბანზე განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა. ახლა, თუ ავიღეთ რაღაც ნივთიერება და გავახურეთ, გავაცვეთ, მაშინ ვიცით, რომ გაიზრდება, უბრალოდ, ну, შემცირდება სიმკვრივე, გაიზრდება მანძილი მოლეკულებს შორის, ანუ შემცირდება სიმკვრივეს შემოულითად ვამბობდი. ანუ რომ წარმოვიდგინოთ, მოლეკულები უფრო დიდი კინეტიკური ენერგიის მქონე იქნებიან, უფრო დიდი მანძილი იქნება ამიტომ მათ შორის, და ეს ნიშნავს იმას, რომ თავის გარემოსთან შედარებით, რადგან უფრო მსუბუქი არის, ამომგდები ძალა იქნება, რაც წაიყვანს ამას ზემოთ, ხო? ნაკლებად მკვრივი ნივთიერება, ამიტომ წავა ზემოთ. ესე იგი, ვრცელდება ზემოთ. ანუ აწვება ზედა ფენას, აი მანტიის, და აწვება ქერქს. ანუ თუ გადავახვევთ ცოტათი, მაშინ უკვე გვექნება რაღაც გუმბათოვანი ფორმა. ახლა ეს რა თქმა უნდა გაზვიადებული არის ასე, რომ ხატავ, მაგრამ ნუ იდეის გადმოსაცემად. და შეიძლება ლითოსფეროს ქვედა ფენა უკვე გაბზაროვის პირასაც კი იყოს, ან რაღაც გატეხვის პირას, უფრო სწორი ტერმინი რომელი იქნებოდა, არ ვიცი, მაგრამ აი რომ დაუფიქრდეთ, ეს ხომ არ არის მაინც და მაინც ელასტიური ზედაპირი, ხო? შესაბამისად, ნუ რა თქმა უნდა, ლითოსფეროზე ინტუიცია არ გვაქვს, მაგრამ აი ქერქზე რომ დაუფიქრდეთ, ეს არის ძალიან ზღრული შემთხვევა, როცა ჯერ კიდევ ასე თუ ისე უწევს რაღაც წნევას წინააღმდეგობას, და ნუ მოდით ან მივახატავ აქ ქვემოთ, ეს ცხელი ლაქა ახლა ცოტა ზემოთაა წამოსული უფრო, ესე იგი, ცხელი ლაქა. სხვა რაღაცის დაწერა გამომდიოდა. და, ну, ლითოსფერო გვაქვს აი აქ. იგივე ფერი თქნა. ესე იგი, ეს არის ლითო. შემოკლებით დავწერე. და, ну, ისევ ესაა ქერქი. ქერქი. და ახლა, აი, შეგვიძლია შევადაროთ ასეთ რაღაცას, ანუ ეს ზედაპირი როგორც კი დაიწყებს დეფორმაციას, მაშინვე რაღაც ნაპრალები გაჩნდება. Ну, მაშინვე არა, რა თქმა უნდა, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ ნაპრალები გაჩნდება ზედაპირზე. ისევ და ისევ იმის გამო, რომ არ არის მაინც და მაინც მოქნილი ეს, ხო? ანუ მიწა და ქანებია. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, აი ზოგიერთი პური, სამწუხაროდ არ მახსოვს რა ქვია ასეთ პურს, მაგრამ გამოცხობისას შუაში რომ გადაიხსნება, აი მაცა ცოტა უფრო უკეთ ვეცდები გავაკეთო, ანუ შუაში რომ შედარებით
ცხელი ფენა არის, აი ეს ფენა, იმიტომ რომ რაღაცნაირად გადახსნილი არის გამოცხობისას, აქეთ იქით წასული არის ზედაპირი აი ამ პურის, იმიტომ რომ შიგნით, ნუ გაფართოვდა პური და ზედაპირმა უნდა რაღაცა ქნას, ხო, ვეღარ იკავებს და ამიტომ შუაში იხსნება. და აი აქ გვაქვს რაღაც ნაპრალები, ზუსტად ეგეთი რაღაცა არის ესეც, ანუ ზუსტად არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან კარგი შედარება. იგივე რაღაც ხდება, ქვემოდან მოდის წნევა, ზედაპირი ვერ უძლებს, არ არის მაინც და მაინც დეფორმირებადი, ან წელვადი ასე ვთქვათ, და ამიტომ იწყებს გაბზარვას და გვაქვს შესაბამისად ნაპრალები. და შეგვიძლია აი წარმოვიდგინოთ, გადავახვიოთ კიდეც ცოტა უფრო მეტად და უკვე განსხვავებული სურათი გვექნება, უკვე აი ჯერ დავხატავ მოდი ამ ცხელ ლაქას, რაღაც აი ასეთ მდგომარეობაში შეიძლება იყოს უკვე ეს ცხელი ლაქა, თქვათ აი ასე, ესე ის არის ცხელი ლაქა და მანტიის სულ ზედა ფენა, ეს მყარი ფენა, ლითოსფეროს ქვედა ფენა არის გაბზარული პრაქტიკულად, ანუ რაღაცნაირად მინდა ისე დავხატო, რომ გამოჩნდეს, რომ აღარაა გაერთიანებული, როგორც აქ იყო, ხო, რაღაც შეიძლება ესე გავაკეთო მაგალითად. ანუ ამ ფენას უკვე გასწდა და ზედა ფენა რომ ავიღოთ, ანუ ქერქი ზედა პირზე ჩვენაზეც ვართ, ცოტა შეიძლება ერთი შეხედვით არაინტუიტიურია, მაგრამ უფრო თხელი ფენა გვექნება ლაქასთან ახლოს და რაც უფრო შორდებით, უფრო მაღალი იქნება ეს ფენა. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა, აი ისე ამ პურს რომ შევადაროთ თუნდაც, ხო, თვითონ ეს ცენტრალური ხაზი რომ ავიღოთ, სადაც ეს პური გაიხსნა და აქეთ იქით ფართოვდება ახლა, ეს ფენა არის ყველაზე თხელი. აქაც, ანუ მიწის შემთხვევაშიც ხდება ზუსტად ეგრე. ანუ როცა ეს ცხელი ლაქა უკვე აი ამ მომენტამდე მოვა, რომ გაარღვია ლითოსფეროს ქვედა ფენა, მაშინ ქერქი როგორც დეფორმირდება, არის სწორედ აი ეს, სხვათა შორის ყველაზე ცნობილი მაგალითი ამის გვაქვს. ანუ რიფტი, ცოტა უხეშად ნათარგმნი სიტყვა, ნაპრალი უკეთესი სიტყვა არის, მაგრამ რიფტის ხეობა, ან რიფტების ხეობა ეწოდება და ყველაზე ცნობილი მათგანი, მოდი თან დავწერ, ინგლისურად არის rift, რაც ნიშნავს ნაპრალს, ნაპრალი, მაგრამ რიფტსაც ამბობენ ხოლმე. და აი აფრიკაში მთელი აი ეს ტერიტორია არის, ნუ სახელი არის დიდი რიფტების ხეობა, ან the great rift valley, მაგრამ შინაარსობრივადაც არის ნაპრალების ხეობა პრაქტიკულად. ანუ ეს გამოწეული არის ამ მთელი ეს ტერიტორია იმით, რომ აი აქ, აი ეს ადგილი არის ცხელი წერტილი, ან ცხელი ლაქა და იწვევს ზუსტად იმ პროცესებს, რაც ქვემოთ აღწერეთ. აი აქ. ესე იგი, ახლა ამას კიდევ თუ გადავახვევთ, მოდი მარცხნივ გავაკეთე, ესე იგი გადავახვიოთ კიდევ დრო. მაშინ, ნუ ეს ქვედა მდგომარეობა მეტნაკლებად იგივეა, ანუ აქ გვაქვს, ეცა, შემეშალა. აქ გვაქვს ისევ ეს ცხელი, ცოტა წესიერად გავაკეთო. რაღაც ასე იყოს. ცხელი ლაქა. და ნუ ეს ფენა ისედაც გარღვეული არის უკვე. და ცოტა ზემოთ ამოუწევ მაინც აი ასე. და საკმარისად დიდი დრო როცა გავა და თუ ეს პროცესი გრძელდება, და ნუ ხშირად გრძელდება ხოლმე, მაშინ შეიძლება იმდენად თხელი ფენა დარჩეს თვითონ აი ამ ლაქასთან, ასე ვთქვათ, ამ ცხელ წერტილთან სიახლოვეში. ნუ რაც უფრო შორს მიდივართ, როგორც თქვით, ისე უფრო მაღალი ფენები გვექნება მიწის, მაგრამ რაც ხდება არის, რომ აქეთ იქით მიდის ეს მიწა. ანუ უბრალოდ კი არ გაიბზარა ეს მიწა, თან წავიდა აქეთ იქით. ანუ სხვაგვარად რომ თქვათ, აი მოდი ამის შემდეგ გადახვევაზე მიგახვედრებთ, რას ვამბობ უკეთ, მაგრამ ჯერ ამას დავუკვირდეთ. შეიძლება თვითონ აი ეს ფენა, აი ეს თხელი ფენა ქერქის, იმდენად დაბალი აღმოჩნდეს და იმდენად თხელი რაღაც დროის შემდეგ, რომ იყოს ზღვის დონის ქვემოთაც და წყალი დაიწყებს აქ დაგროვებას. ნუ ზოგ შემთხვევაში სავარაუდოდ, თუ თქვათ, დიდი რაოდენობით წვიმა იქნება და როგორღაც არ აშრება, ან ასე შემდეგ, რაღაც გარკვეული ამინდის დამსახურებით, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, როცა ეგ რეალურად ხდება და როცა მასშტაბური მნიშვნელობა აქვს, არის თუ აი ეს ცხელი ლაქა სიახლოვეში არის, ანუ უფრო სწორად რომ ვთქვა, დედამიწის ზედაპირი, რომელიც ამ ცხელ ლაქასთანა სიახლოვეში არის წყალთან. თუ წყალთან შეხება აქვს აი ამ სივრცეს, მაშინ აი აქ დაგროვდება წყალი. ნაცან ცოტა უკეთ გავაკეთო. ანუ ეს რაღაც ფენა იქნება უკვე, როგორც ვთქვით, ზღვის დონის ქვემოთ და დაგროვდება წყალი. და ზუსტად მაგის მაგალითი არის წითელი ზღვა. ანუ წითელი ზღვა არის, აი თვითონ ეს ტერიტორია ძალიანაც არის გამოწეული აი ამ ცხელი ლაქით, აი ამ ცხელი წერტილით. ანუ ეს იწევს ყველა მიმართულებით, თავისგან ყველა მიმართულებით, იშორებს, ასე ვთქვათ, ან ყველა მიმართულებით მისგან
მიწა შორდება მას და შესაბამისად აი ეს ტერიტორიაც აი რომ დაუკვირდეთ არაბეთის ფილა სხვა ფერს ავიღებ მიდის აქეთ და აფრიკის აი ეს ფილა მიდის აქეთ ერთმანეთს შორდებიან და ეს სიურცე თავიდან არ იყო წყლით დაფარული მაგრამ რაღაც დროის შემდეგ იმდენად დაბალი გახდა უკვე აი აქ მიწის ფენა რომ ინდოეთის ოკეანე ჩაიღვარა პრაქტიკულად მასში ანუ რეალურად რაც მოხდა აქ არის რომ აი ამ ცხელმა წერტილმა გამოიწვია აი ამ ზღვის შექმნა მაგის გამო არსებობს პრაქტიკულად და ახლა კიდევ თუ გადავახოთ ამას და აი მოდით თან დაუკვირდეთ თქვათ ვაკვირდებით აი ამ ფენას მიწის და მეორე მხარეს აი ამას ხო ახლა გადავახვიოთ ისევ და გარკვეული დროის შემდეგ ანუ რა თქმა უნდა ეს უკვე საუბარი არის 10000-ობით და შეიძლება 100000-ობით წელზეც ესე გარკვეული დროის შემდეგ აი აქ გვაქვს ეს ცხელი ფენა კერძო ცხელი ლაქა ესეთო ცხელი უკვე შეიძლება როგორც ზედა მაგალითზე ვაჩვენეთ ამ წითელი ზღვის იმდენად დაბალ დონეზე იყოს ანუ ზღვის დონის ქვემოთ იყოს და წყალთან შეხებაში იყოს აი ეს მიდამო რომ აქ დაგროვდეს წყალი როგორც თქვით და აი ეს კონკრეტული მიწა რასაც ახლა დაუკვირდით აი ეს ფენა მიწის კიდევ უფრო შორს იქნება ამ ცხელი ლაქიდან ანუ სადღაც აქ იქნება წამოსული ერთი და აქ იქნება წამოსული მეორე ანუ ამით იმის ჩვენება მინდა რომ ეს ცხელი ლაქა უბრალოდ კი არ იწევს მიწის დაბზარვას არამედ რა მიწაც არის მის ზემოთ აქეთიქით აფართოვებს ანუ ეს კიდე უნდა მიმეხათ აქაც ისრები ეს მიდის აქეთ ეს მიდის აქეთ და შესაბამისად ნუ რაღაც დროის შემდეგ უკვე ამოვა მაგმა ზემოთ და აი აქ წარმოიქმნება ვულკანები უпростоდ რომ თქვა წარმოიქმნება ქედი და ნუ გაყოლებაზე ასევე არის ვულკანები აი აქ ატლანტის ოკეანეს რომ მიუბრუნდეთ ისევ შუა ოკეანური ქედი რომელიც ვახსენეთ წინა ვიდეოში კიდე და რომელზეც ვისაუბრეთ არის ზუსტად ეგ ანუ აქ რაც ხდება არის რომ თავიდან ესენი შედარებით ახლოს იყვნენ ერთმანეთთან კი არა და ვამბობთ რომ საერთოდ ერთი კონტინენტი იყო და აი ამ პროცესებმა გამოიწვია მიწის დაშორება ერთმანეთისგან და შემდეგ იმდენად დაბალ დონეზე ჩავიდა ეს მიწა რომ გაივსო წყლით მაგრამ შუაში შედარებით მაღალია მიწა და ფსკერი ვიდრე დანარჩენ ტერიტორიაზე იმიტომ რომ აქ წამოწეული არის, ანუ ამოსული არის მაგმა, რომელსაც ქედები აქვს შექმნილი და ისევ ცენტრალურად ისევ ვულკანები არის გაყოლებაზე, ხო? იმიტომ რომ ისევ ცხელი წერტილები და ცხელი ლაქები არის ისევ აქ. უბრალოდ, როცა ამოდის მაგმა, აქეთიქით გადმოდის და ქმნის აი ამ მასას, ხო? ამ ქედების მასას. ზუსტად ეგ არის მიზეზი. აი აქ რაც აღწერეთ. და ეგ ქვემოთ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ აი ეს არის ქედების სისტემა, ანუ ახლა უყურებთ წინხედიდან, მაგრამ ნუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ გაყოლებაზე ესე მიდის და შუაში შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორ იქნება ვულკანი, ხო? რაც ნიშნავს უბრალოდ ადგილს, საიდანაც ამოდის მაგმა. ნუ რა თქმა უნდა, ვულკანოლოგებს ეგ ეწყინებათ ეგრე რომ ამბობ, მაგრამ ნუ ძალიან ზედაპირული განმარტებით. ანუ მთელი იდეა ესე იგი არის ეს, ანუ ძალიან მოკლე შეჯამება რომ გავაკეთოთ, რაც ხდება, არის რომ გარკვეულ წერტილებში, დედამიწის ზედაპირზე ხდება ასეთი ცვლილებები იმის გამო, რომ ქვემოთ ამ ზედაპირს ქვემოთ არის ცხელი წერტილები, ცხელი ლაქები, რომლებიც აწვება ლითოსფეროს, ამოდის ზემოთ, ამოიზნიქება ეს ტერიტორია და ნუ რა თქმა უნდა ჯერ ჩდება ნაპრალები და შემდეგ თუ საკმარისად ძლიერი პროცესია და დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება, მაშინ მიწა ამ ცხელი ლაქის, ცხელი წერტილის თავზე უფრო თხელი რჩება, რა მიწაც გვქონდა, რა ფენაც გვქონდა მიწის. ის აქეთიქით მიდის, ანუ შორდება ერთმანეთს, ცხელი ლაქა იწვევს ამას. და ზოგ შემთხვევაში ასევე წარმოიქმნება რაღაც ახალი გეოგრაფიული ობიექტი, ხო, მაგალითად, როგორიც არის წითელი ზღვა, მაგალითზე რაც ვნახეთ. და საბოლოოდ ვიღებთ აი ასეთ ფორმირებებს, გარკვეული დრო რომ გადის, რაც ისევ ჩვენიერი მაგალითი გვაქვს აქ ატლანტის ოკეანის შუა ოკეანური ქედის ხარჯზე. არ ვიცი,